მასწავლებლად სასერტიფიკაციო გამოცდა ფიზიკაში 2016 წლის იანვარი, ამოცანა ნომერი 9. ჰაერში F სიხშირის ბგერის ტალღის სიგრძეა ლამბდაო, რის ტოლი გახდება ამ ბგერის სიხშირე და ტალღის სიგრძე ჰაერიდან წყალში გადასვლის შემდეგო, ამასთან წყალში ბგერის სიჩქარე 4-ჯერ მეტია ვიდრე ჰაერში. ხო, ეხლა რადგანაც გვეუბნებიან, წყალში უფრო მეტი სიჩქარე აქვს, V ჰაერი თუ არის პირობითად V ტოლი, V წყალში გაგვიხდება 4 V ტოლი. აგრეთვე გითხრეს, რომ სიხშირეა F-იო და ტალღის სიგრძე არის ლამბდაო. კი ბატონო, ოღონდ ეს არის საუბარი ჰაერის შემთხვევაში, ჰაერში როცა ვართ. და გვაინტერესებს როგორ შეიცვლება. ხო, ამისთვის გავითვალისწინოთ ის, რომ სიხშირე დამოკიდებული არის მხოლოდ და მხოლოდ გამომსხივებელზე, წყაროზე და ერთი გარემოდან მეორე გარემოში გადასვლის დროს სიხშირე F-ი არ იცვლება და ტოლია კონსტანტის. ესე იგი, რაც იყო ჰაერში, ის უნდა დაგვრჩენოდა წყალშიც. შესაბამისად, ამ პასუხებში, სადაც F-ი შემცირებული ან გაზრდილია უნდა გამოვრიცხოთ, ეს პასუხი არ იქნება არც ეს და არც ეს. დაგვრჩა ან პასუხი B, ან პასუხი E. ამის პასუხებიდან ამოსარჩევად მოდით გავიხსენოთ, რომ ტალღის სიჩქარე ტოლი არის ლამბდა F-ის, სადაც ლამბდა არის ტალღის სიგრძე, ხოლო F-ი, როგორც გითხრეს, სიხშირე. სიხშირე თუ არ იცვლება და მუდმივია, მაშინ სიჩქარე ლამბდას პროპორციული გამოგვდის. წრფივად დამოკიდებულება გვაქვს, ხო, ამ შემთხვევაში. ამიტომ თუ სიჩქარე გაიზარდა 4-ჯერ, მაშინ ლამბდაც უნდა გავზრდოდა 4-ჯერ. ამიტომ საბოლოოდ თუ დავწეროთ, F-ი წყალში ისევ F-ის ტოლი გამხდარა, ხოლო არა ვგაცრავთ, F-ი წყალში კი ბატონო, F-ი წყალში ისევ F-ის ტოლი გახვდა და ლამბდა წყალში გაიზრდებოდა ესეც 4-ჯერ და გახდებოდა 4 ლამბდას ტოლი. ეს კი არის პასუხი F-ი და 4 ლამბდა, პასუხი E.